Huppy, ასე ეძახიან კომპანიას, რომელიც TBC აპლიკაციების კონკურსის ფინალში კიდევ ერთ კომპანიასთან, Team Strange Elo-სთან ერთად მოხვდა და მათზე უფრო მეტიც მისი შემქმნელები რამდენიმე წუთში მოგეყოფიან, რომლებიც სტუდიაში გვერდებიან. დავით გაბრიჩიძე, აპის თანადამფუძნებელი და გიორგი ცარციძე, Team Strange Elo-ს დამფუძნებელი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ ხართ საქმიანდურა სტუდიაში. Პირველ რიგში გისურვებთ წარმატებას და გილოცავთ ფინალში მოხვედრას. Და მოდით ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ თქვენი კომპანიები, რას წარმოადგენენ, ანუ რა დამსახურებით მოხვდით ფინალში და დავიწყოთ თქვენგან, რას წარმოადგენს ის კომპანია, რომელიც ამ შემთხვევაში მოხვდა TBC-ს კონკურსის ფინალისტად. Huppy არის ქართული სტარტაპი, რომელიც ამ ეტაპზე ქმნის marketplace-ს. არა ფორმალური განათლების პროვაიდერებისთვის, ფსიქოლოგებისთვის, ტრენინგ ცენტრებისთვის, სადაც ისინი შეძლებენ ადვილად განათავსონ, გაყიდონ და არეკლამონ და ორგანიზონ და შეხვდნენ მათ კლიენტებს ონლაინ შეხვედრების ფორმატში. რატომ გახდა საჭირო ასეთი შეთავაზების გაკეთება და რატომ ჩათვალეთ, რომ ერთიანი პლატფორმა იქნებოდა საინტერესო მომხმარებლებისთვისაც და მეორეს მხრივ სერვისის მიწოდებლებისთვისაც? ძალიან დიდი პრობლემა არის ონლაინ შეხვედრის, ესე ვთქვათ, ორგანიზება და გასაგებია ყველანი ონლაინ კონტაქტოთა. და შეხედეთ რა ხდება. ერთი შეხედვით თითქოს აიღებ Zoom-ს ან Teams-ს ან აიღებ ამ ბულს, დადებ და გავრცელებ და არ ვიცი, Facebook-ზე იქნება ეს თუ სხვა სივრცეში იქნება, რაღაცნაირად ბულს მისცე, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ამის უკან დგას ძალიან დიდი ცოდნა და საჭიროება რისი რომ ტექნოლოგიების თვალს არის, უნდა იცოდე რამოდენიმე აპლიკაცია, როგორც მინიმუმ, და უნდა იცოდე Facebook-ზე დარეკლამების, ციფრული მარკეტინგის, ონლაინ გაყიდვების tips and tricks-ს, ასაც ეძახიან, რაც აუცილებელი არის ამ ყველაფრის წარმატებულად გაყიდვისთვის. და მაგალითად, ბმულს რო დადებს და გავრცელებს, იმ ბმულზე შემოსვლის უფლებები ხო უნდა განსაზღვროს, მაგალითად, გადაიხადა თუ არ გადაიხადა. ამ გადახდას და არ გადახდას, ხო ჭირდება შემოწმება, ამ შემოწმებას მე დაშობა ჭირდება, მე შეხვედრის დროზე შემოდის, იმას გავრცელება ჭირდება, ინფორმაციას რა შემოდით, არ დაგაგვიანდეთ და ჩამორეკვა უნდა და მთელი ამბები უნდა. მოკლედ, თავზე ადმინისტრაციული კი, საორგანიზაციო სამუშაო ბევრია. და როდესაც არის თქო დიდი ორგანიზაცია, ამას ეს capacity აქვს, იმიტომ რომ ყავს შესაბამისი ხალხი. რომელიც ამას აკეთებს, მაგრამ როცა ეს არის ინდივიდუალური რაღაც პროფესიონალი, ფსიქოლოგი იქნება ეს თუ უბრალოდ ტრენერი, კოუჩი, ნებისმიერ ესეთი სახის ადამიანი, მათ ეს ცოდნა ესე ბევრი არ აქვთ, ხო? მათ თავის საქმე ძალიან კარგად იციან, ყოჩაღები არიან ძალიან, მაგრამ ეს არ გაუკეთებიათ მინიმუმ ამ დრომდე არასდროს. მე ვფიქრობ, რომ კოვიდის პერიოდმა გამოავლინა და აღმოაჩინეს მათ ის, რომ ონლაინ შეხვედრები მუშაობს. ონლაინ შეხვედრები მუშაობს და ონლაინ შეხვედრების ფორმატში მუშაობს მნიშვნელოვანი სერვისები, როგორც არის თერაპიაც კი, მათ შორის კონსულტაცია, თერაპია, კოუჩინგი, ტრენინგი, აი ესეთი ცოდნის გადაცემა ერთი მხრიდან მეორე მხარეს, სადაც ფიზიკური შეხება აუცილებელი არ არის. ძალიან კარგად მუშაობს. ეს დაინახა მასამ, დაინახეს პროვაიდერებმაც და ადამიანებმაც, ანუ ჩოლობრივ მომხმარებლებმაც და გაჩნდა ეს შესაძლებლობა. შესაბამისად, ჩვენც ეს თეორიიდან არ მოსულოთ, ჩვენ ამის გარდა, ამ პლატფორმის გარდა გვაქვს უკვე სხვა ტიპის აპლიკაცია მშობლებისთვის და ამ თარგეტისთვისაც ვაპირებთ ახლა პირველ რიგში marketplace-ის მორგებას და შემდეგ გავავრცელებთ უფრო მეტ სეგმენტზე. და იქ გამოჩნდა ზუსტად ეს, იქ დავინახეთ, იქ აღმოაჩინეთ ჩვენც ეს, ანუ ესე თავზე არ დაგვცემია, ასე ვთქვათ. მშობლების აპლიკაციის კეთების პერიოდში დავინახეთ, რომ ეს თემა ძალიან საინტერესო იქნება. როცა გამარტივებაზე ვსაუბრობთ ურთიერთობებს და ამ შემთხვევაში პლატფორმის მიცემის იმ ადამიანებისათვის, ვინც ასეთი სერვისის იღებს შემოსავალს, ვინც ასეთ სერვისს აწვდის მომხმარებელს. თქვენი შეთავაზების შემთხვევაში, როცა დამატებითი, არ ვიცი, აპლიკაცია, რეგისტრაცია და ასე შემდეგ არის საჭირო, რამდენად მარტივად ხდება და რა არის აუცილებელი იმისათვის, რომ ამ პლატფორმაზე მოხვდეთ და თქვენი პასუხისგებლობა მათ შორის ხარისხთან დაკავშირებით და ასე შემდეგ სადმე არის თუ თქვენ უბრალოდ ხართ სივრცე, რომელიც ამ შესაძლებლობას უჩენს ბიზნესით დაკავებულ ადამიანებს, საკუთარი ცოდნის გაყიდვით დაკავებულ ადამიანებს? მადლობა, ძალიან კარგი კითხვა არის. სიმარტივეს რაც შეეხება, ერთი მარტივი ფორმის შევსებით, რომელშიც მიყოლებული არის ესე ვთქვათ guideline-ი, ვიცი და რეკომენდაციები, როგორ უნდა, ერთი მარტივი ფორმით მზად არის შეხვედრა დასარეკლამებლად, გამოსაქვეყნებლად, გადასახდელად, დასაორგანიზებლად შეხვედრების და ამავდროულად, ანუ ერთი ფორმა versus, რა ვიცი, ერთი ხუთი პროგრამა მაინც. ხო.
ეს არის გამარტივების თვალსაზრისით რაც არის. ანუ დროს ეს ძალიან ზოგავს ასევე მათ გარდანერვებისა და შფოთვისა, რომელიც სულახავს ხოლმე ეს ტიპის შეხვედრების ორგანიზებას. რაც შეეხება ჩვენს პასუხისგებლობას არის რეიტინგი. რეიტინგი იმ თვალსაზრისით, რომ მომხმარებელი თავად შეეფასებს, დიახ, შეეფასებს და ამას გავრცელებს. ჩვენ ესე სათითაო თითოეული სკრინინგს და ესე ვთქვათ, ჰაპი არ გაყიდის ამ სერვისს და ამ პროდუქტს იმ პლატფორმაზე გაყიდის შესაბამისი პროფესიონალი. ცნობილი ან ახალი უბრალოდ სერვისის შემთავაზებელი, რომლის გამოყენებაც შეუძლია როგორც აქტუალური ცოდნის გადამცემს, ასევე მის მიიღებს. ბაზარზე თუ გაქვთ მოკითხული და შესწავლილი, რამდენად არის საჭირო და საინტერესო ასეთი პლატფორმის გამოყენება იმ ფონზე, რომ თქვენაც ჩამოთვალეთ, ეს იქნება ვთქვათ ტრენინგები, ფსიქოლოგის მომსახურება, გაკვეთილების მომზადება და ასე შემდეგ, უფრო მეტად რეკომენდაციებით გადადის ხოლმე და სხვა, აი, რეკლამებით არ ვიცი, რამდენად შეიძლება რომ ამ შემთხვევაში მომხმარებელი მოიზიდოს, შეიძლება არის შემთხვევები, მაგრამ ალბათ ძალიან ცოტა წილი. აი, რას ამბობს ბაზარი, რამდენად საინტერესო შეიძლება იყოს ასეთი ფორმით ჩათავაზებული მომსახურების ათვისება? ჩვენ პროტოტიპის ფარგლებში ჩავატარეთ რამოდენიმე ონლაინ კლასი. ონლაინ კლასებს ვეძახით ესეთ შეხვედრებს არსებულ ვერსიაში. და იქ ჩართული იყვნენ ტაშკენტიდანაც, ქუთაისიდანაც, რეგიონებიდანაც, თბილისიდანაც და მათი ფიდბექი უკავშირი იყო ძალიან დადებითი. საერთოდ აი ამ ყველა ვინც დაესწრო, გვაქვს 100%-იანი უკავშირი. ეს თვითონ სერვისის სახეობაა, მაგრამ ღირებული და ჩვენი ჩელენჯი ახლა რაც არის და რაზეც ვმუშაობთ, რომ რეიტინგის გარდა გამოხმაურებები ძალიან ხელმისაწვდომი გავხადოთ ამ პლატფორმაზე. ყველაზე კარგად მუშაობს ეს word of mouth-ის თვალსაზრისით. ყველაზე კარგად რაც ახდენს პრომოუმას რეკლამირებას არის სხვა მომხმარებლის, სხვა უკვე გამოსული ადამიანის review რა, ესე ვთქვათ, შეფასება, ხო? და აი ეს ამ თვალსაზრისით ჩვენი ამოცანა ეხა რაც არის გავრცელების თვალსაზრისით არის, რომ ესენი ძალიან ადვილად ხელმისაწვდომი გავხადოთ, რომ ბაზარს გავუმარტივოთ იმ აი ამ შესაძლებლობის აღმოჩენა, რადგან ჯერ მაინც დასაწყისი ეტაპი არის რა, ბაზრისთვისაც კი. შესაბამისად ეს არ არის ისეთი მზაობა, ეხლა ბაზარს არ აქვს და ეხლა ისეთი ან ცნობადობა მათ შორის ასეთი ფორმით გამოყენების სერვისის ჯერჯერობით ნაკლები არის. ჩვენ ნახეთ მთელი ამ დროის განმავლობაში, რომ აი ზოგ შემთხვევაში იგივე სასწავლო პროცესისათვის Zoom-ის ერთგული დარჩა ნაწილი მომხმარებლებისა და ნაწილი შემთხვევაში Teams-ი იყო მიჩნეული უფრო უკეთესი თულების, ანუ ინსტრუმენტების თვალსაზრისით და ასე შემდეგ ბევრნაირი საკომუნიკაციო პლატფორმა გამოჩნდა. ამ შემთხვევაში თქვენ რითი უზრუნველყოფთ და რასთან შეგვიძლია პარალელი გავალოთ, ანუ რა არჩიეთ პრიორიტეტულად ამ საკომუნიკაციო პლატფორმიდან გამომდინარე? ეს არის ხო საუბრის შესაძლებლობა, გაზიარებული თქვათ მასალების შესაძლებლობა, აი რა გადაწყვიტეთ რომ ყოფილიყო ლაივ სესია, ანუ ცოცხალი ურთიერთობა ამ შეხვედრის ფარგლებში? ჩანაწერები ძალიან მინიმალურად, ჩაწერილი კონტენტის წინასწარ ნახვის თვალსაზრისით. თვითონ პლატფორმად ვიყენებთ Zoom-ს ამ შემთხვევაში, ანუ Zoom-ს აქვს შესაძლებლობა რომ ისე დააინტეგრირო შენს გარემოში, რომ ვერ სკიგზნოს მომსახურებას აკეთებთ რეალურად ამ და იმის უკან უკვე მრავალფეროვანი შეთავაზების და მთელი ამ ესე ვთქვათ გამრავალფეროვნება საკუთარი სერვისის არის უშუალოდ იმ პროფესიონალზე, ვინც ახორციელებს ახორციელებს უშუალო შეხვედრებს. თქვენი პროექტი პროტოტიპის ეტაპი არის, იმ თვალსაზრისით, რომ აი რაც ვახსენე მშობლების აპლიკაცია, იმის ფარგლებში დავიწყეთ ონლაინ კლასების ჩატარება. აი ესე ვთქვათ, ერთ მხარეს პროფესიონალებს ვემუშავებით, ჩვენ თვითონ ვეხმარებით, ყველაფერს ჩვენ უკეთებთ, ეხა ამ ეტაპზე იქიდან მხოლოდ მოდის ინფორმაცია, მათი ერთ შეხვდებით, გავესაუბრებით მათი კურსის იქნება თუ მათი შეხვედრის შესახებ იქნება, ამას მე გადავაქცევთ ონლაინ კლასად და ვყიდით ჩვენს პლატფორმაში. აი ეს არის ახლა რაც გვაქვს რა ეტაპზეც ვართ. და შემდეგი ეტაპი რაც გვინდა რომ იყოს, ეს არის რომ უკვე მათ ჩვენი დახმარებით, უკვე ონლაინ სივრცეში ან ჩვენი ავტომატიზირებით შეძლონ რომ თავისით მოახდინონ ამ ყველაფრის განთავსება და გაყიდვა სხვადასხვა ჩანელებში. საინტერესოა Team Strange Elo. მოგყვებით თქვენზეც, რა პროექტს წარმოადგენთ, რას უკავშირდება ის და როგორ მოხვდით აპლიკაციების კონკურსში ფინალამდე? ბატონო, პირველ რიგში ალბათ იმით დავიწყოთ, რომ გავიაზროთ კარგად რა არის ელექტრონული სპორტები, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ნიშური დარგი და ხშირად ადამიანებს არესმით თუ რაზე ვსაუბრობთ და რა საქმეს ვაკეთებთ. ელექტრონული სპორტები წარმოიშვა ჩვენ საუკუნეში და საერთოდ ისტორიის განმავლობაში არც ერთ სპორტს არ ქონია იმის ფუფუნება, რომ
10 წელიწადში უკვე ამერიკაში იმდენი მაყურებელი მოეგროვებინა, რომ გადაისწრო ყველა სპორტისთვის და გამხდარიყო მეორე ადგილზე ნაციონალური ფეხბურთის ლიგის შემდეგ. იგი გამოირჩევა ძალიან დიდი პოპულარობით. კონკრეტულად ჩვენ მომხმარებლებს თავიდან ვთავაზობთ სერვისებს League of Legends-ში, რომელსაც ყავს სოფლიოს მასშტაბით 115 მილიონი მოთამაშე. და ჩვენი მთავარი ჩვენი სტრატეგია არის, რომ მომხმარებლები დავაკავშიროთ ერთმანეთს, რადგანაც ეს არის ახალი სპორტი და ჯერ კიდევ ბევრი პრობლემებია, მოთამაშეებს უჭირთ ერთმანეთის პონად დაკავშირება, რომ შემდეგ ერთად, იმიტომ რომ არ არის სპეციფიკური მიდგომები და გადაჭრები ამ პრობლემის, არის მოთამაშეები ჯერ კიდევ იყენებენ სხვადასხვა სოციალურ ქსელებს, როგორც არის Facebook-ი, Reddit-ი, Discord-ი, მაგრამ ეს ყველაფერი არ ხდება რეალურ დროში და საშუალოდ მოთამაშე ხარჯავს 16 საათს, რომ იპოვოს თავის პარტნიორი, gaming პარტნიორი. ხოლო ჩვენ ამას ვაკეთებთ 30 წამში ან აკლებში ინოვაციური ფუნქციონალური საშუალებით და ჩვენი მთავარი ველი, რასაც თავაზობთ მოხარობს, ეს არის სისწრაფე და ალგორითმი, ლოგიკა, რომლის საშუალებითაც ჩვენ მათ ვანახებთ და რეალურ დროში შეურჩევთ მათთვის პოტენციურ და ყველაზე სასურველ მოთამაშეებს. ამ შემთხვევაში ხელოვნურად შეყვანილი მონაცემები, ანუ ჩემგან შეყვანილი მონაცემების საფუძველზე მუშაობს ალგორითმი, თუ რაღაცა ისტორია უნდა ქონდეს მოთამაშეს იმისათვის, რომ უპოვოთ შესაბამისი პარტნიორი? კი, ეს ორივე ვარიანტი მუშაობს. პირველ რიგში მომხმარებელს შეყავს თავისი მონაცემები, შემდეგაც ვახდენთ მის ვერიფიკაციას, მართლა არსებობს თუ არა, რომ არ მოხდეს ექაუნტ სპამინგი, და ამის შემდეგ ჩვენ დავადგენთ მის შესახებ სხვადასხვა ინფორმაციას ავტომატურად API-ის. აი მაგალითად დივიზია, რამდენი აქვს მოგების თანაფარდობა წაგებასთან და სხვადასხვა დეტალები, რის საფუძველზეც შემდეგ ჩვენ მას ურჩევთ პოტენციურად ყველაზე მნიშვნელოვან პარტნიორებს. და შემდეგ კიდევ როცა დრო გადის და ის თანაბარ ძალიან იგულისხმება, თუ სტრატეგიულად რა შეიძლება შემავსებელი აღმოჩნდეს, თუ უფრო სტრატეგიულად, აი მაგალითად მე თუ მაქვს მოგების პოტენციალი დაახლოებით 50% დაახლოებით ამ კატეგორიაში მიჩვენებს, ან ცოტა უფრო მაღალში. და ასევე დივიზიებს დამიხედავთ, მაგალითად სხვადასხვა დივიზიებია იქ და მიჩვენებს, რა თქმა უნდა, ჩემი დივიზიებიდან მოთამაშეებს, რომ ლოგიკური იყოს იმასთან ერთად თამაში. და რაც დრო გადის და მომხმარებელზე ისტორია გროვდება, შემდეგ ჩვენ ამას ვიწერთ, ვიმახსოვრებთ და ვადგენთ რა მომხმარებლის ქცევის ლოგიკას, რომ მომავალში როგორ მოთამაშებთან ერთად იქნება მისთვის მისაღები უფრო თამაში და როგორი მოთამაშეები შეურჩევთ მომავლისთვის, რომ ეს პოვნის პროცესი იყოს უფრო მარტივი და უფრო მომგებიანი და სარგებლიანი მომხმარებლისთვის. ეს პრინციპი, როცა თქვენ გარკვეულ ინფორმაციას მოთამაშეზე ინახავთ და მის შესახებ სტილზე, განვითარებაზე, ეტაპზე, უნარებზე და ძალაზე გაქვთ ინფორმაცია, რამდენად შეიძლება რომ მოთამაშეებისთვის დამოუკიდებელი აღმოჩნდეს პირიქით, რომ გამოიყენონ რესურსი, რომელსაც თქვენ თავაზობთ? ეს, რა თქმა უნდა, მომხმარებლისთვის დამოუკიდებელი არ არის, ამას ჩვენ ვეუბნებით, რომ მომხმარებელს თვითონ რომ მის შესახებ ინფორმაციას ვაგროვებთ. და ეს უბრალოდ ეს ინფორმაცია რჩება ჩვენთან და არ გადაიცემა არანაირ მესამე სხვადასხვა პლატფორმის, მესამე პირს. და არც სიტყვაზე, რასაც ჩვენთან აკეთებს, ის აქტივობები, რასაც ჩვენთან აკეთებს, პირდაპირ არ აისახება თვითონ თამაშის სტატისტიკაზე ან ასე შემდეგ. ერთადერთი ჩვენ რასაც ვაპირებთ, ეს არის, რომ მოაპოვნინოთ ეს საუკეთესო პარტნიორი, რომელთან ერთადაც თამაში იქნება სახალისო. დღეს საქართველოში დაახლოებით რამხელარი ბაზარი ონლაინ სპორტის მიმართულებით და თქვენი გათვლებით ეს დაკავშირების, ვთქვათ, არეალი, გეოგრაფია, რას შეიძლება გაწვდეს? თუ თავიდანვე გაქვთ წარმოდგენაში, რომ ეს იქნება მთელი მსოფლიოს მასშტაბით ამ სპორტით დაკავებული ადამიანების გაერთიანების შესაძლებლობა? პირველ რიგში ჩვენ როგორც გაკეთებს, უყურებთ გლობალურად და არა საქართველოს მასშტაბზე. გვინდა რომ ეს პროდუქტი გავაცნოთ, რაც შეიძლება ბევრ მოთამაშეს, როგორც ვახსენებთ 115 მილიონი მოთამაშეა და ჩვენ გვაქვს ჩვენი go to market strategy, როგორ გავიდეთ ამ 115 მილიონ მოთამაშეზე და რაც შეეხება საქართველოდან შემდეგ გვინდა დავამატოთ ეგრეთ წოდებული boosting და coaching სერვისები, რომელიც იქნება დამატებითი მომსახურებები მოთამაშეებისთვის, რაც უკვე ბაზარზე არსებობს და აი აქ ხედავთ ბევრ ქართველ მომსახურების გამწევს, რომ ბევრი ქართველი დავასაქმოთ და მათთვის ეს გავხადოთ შემოსავლის სფერო და ნელ-ნელა დავიწყოთ აზროვნების ცვლილება, აზროვნების შემობრუნება, რომ ელექტრონული სპორტები არის ძალიან მაგარი მომავლის პროფესია და ამიტომ წავახალისოთ ბევრი ქართველი და აი ქართველი მაგარი მოთამაშეები იყოს პროფესიონალები, მათი უნარები გავხადოთ ანაზღაურებადი. დღეს რა ეტაპზე არის თქვენი იდეის განხორციელება?
დღეს ვაკეთებთ ტექნიკურ აპდეიტს, უკვე რამდენიმე დღეში გვექნება MVP და გვეყოლება პირველი. გვექნება თუ კაცრავად? მინიმალური მუშა პროდუქტი. ოკეი. რომ უკვე შემოვიყვანთ მომხმარებლებს, დავიწყებთ ტესტინგს და დაახლოებით უკვე ერთ კვირას დავიწყებთ გლობალურ ბაზარზე გატანას ამ ინოვაციური ფუნქციონალს, რომელიც მოთამაშეებს დააკავშირებს. ეს ფუნქციონალი ინოვაციური ამ დრომდე არსებობს ბაზარზე, რადგან საერთაშორისო გათვლა გაქვთ, ანუ მთელ მსოფლიოში კონკურენტი შეიძლება გამოჩნდეს. დღეს არ არის მსგავსი შესაძლებლობა მოთამაშეების დაკავშირების პლატფორმან რამე სხვა რესურსი გარდა ხელით სოციალური ქსელებით ზეპირსა. კი ბატონო, არსებობს, მაგრამ ეს ყველაფერი არის სტატიკური და გეიმერების ფსიქოტიპიდან გამომდინარე არავის არ უყვარს კითხვა და ძელ სიებს რო ჩაუვისდეს. და აქედან გამომდინარე ჩვენ მოვარგეთ მათ ფსიქოლოგიას და პლუს ამას მთელი განმასხვავებელი ფაქტორი ის არის რომ ჩვენ გვაქვს ალგორითმი, ჩვენ გვაქვს ლოგიკა, რომლის საშუალებითაც ურჩევთ შერჩევას ვახდენთ მოთამაშეებისთვის რაც შეიძლება საუკეთესო მოთამაშეები რომ ვაახლოთ. ალგორითმი მუშაობს ამ შემთხვევაში და აჭდება ხელით გადარჩევა. ბიზნეს კომპონენტი რა არის თქვენს პლატფორმაზე? ბიზნეს კომპონენტი ის არის, რომ მაგალთად მე თუ მინდა რომ დაუყოვნებლივ ვეთამაშო ვინმე სხვა მეორე გეიმერს, მაშინ შესაბამისად ვიყენებ სპეციალურ პრემიუმ ლაიკებს, ასე რომ დავარქვათ და იმის გაგზავნიდან ეგრევე უკავშირდები, რომ ეს დრო კიდევ უფრო დავაჩქარო. და საუმალოდ, როგორც ვახსენეთ, ამატებთ ბუსტინგ და კოუჩინგს. კოუჩინგი არის მოთამაშეებს, რომ დავეხმაროთ უნარების სწავლაში, ეს შეიძლება იყოს საათობრივი სესია, ეს შეიძლება იყოს რაღაც პაკეტების დამიხედვით. აქაც პაკეტებში გვაქვს რაღაც ინოვაციები, რაც ბაზარზე არ არსებობს. ტენდენცია ბაზარზე უფრო საათობრივია, ხოლო ბუსტინგს რაც შეეხება, ეს გეიმერების ფსიქოლოგია ეგეთი, რომ ჰაკები და ბაიფასები უყვარს მარტივად გაძრომები და აქედან გამომდინარე ჩვენ მოთავაზობთ, რომ ეს სიტყვაზე თუ მაგალთად თამაში გახდა ძალიან სტრესული, მათ მაგივრად ხედავთ მათ დივიზიის გაუმჯობესებას. პერსონალურ ტრენერს და ფსიქოლოგს და მწვრთნელს და ასე შემდეგ ეს თავაზობთ ამ პლატფორმაზე, ჩვეულებრივ სპორტზე რომ გადმოვიტანოთ პროცესები. დიახ. დამატება გსურთ რაღაცის? არა, უბრალოდ ამ სტორი. მადლობა მაშინ, წარმატებებს გისურვებთ. სულ რამდენიმე დღეში გვეცოდინება უკვე ფინალისტებიდან ვინ იქნებიან არჩეულები გამარჯვებულებად და კიდევ ერთხელ მინდა რომ გისურვო წარმატებები თქვენი კომპანიების განვითარებაში და რა თქმა უნდა უკვე ამ შემთხვევაში TBC-ს კონკურსში გამარჯვებისათვის. მადლობა ჩვენ სტუმრებს დავით გაბრიჩიძემ, ჰაპის თანადამფუძნებელი და გიორგი ცარციძე, Team Strange Elo-ს დამფუძნებელი, გსტუმრობდნენ საქმიან ჯულას ეთერში.